გამარჯობა დილამშვიდობისა. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ალბათ ყველაზე ბუნებრივ და ყველაზე არაჩვეულებრივ ადამიანზე. ადამიანზე, რომელშიც აი ადამიანურობა და ფანტასტიკურ სფეროთა ხილვა ერთმანეთს ისე ერწყმოდა, რომ ვერც შეიგრძნობდი. ადამიანზე, რომელიც ალბათ თითქმის ყველა ოჯახიდან გვეგებება და რეალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველა ჩვენგანის მასპინძელია, სადაც მივალთ. ადამიანი, რომლის სახელიც უფრო მოკლედ არის ცნობილი, მაგრამ მას თენგიზ მირზაშვილი ერქვა და ჩვენ ყველანი, მიუხედავად იმისა, ვიცნობდით, არ ვიცნობდით, აღიარებთ თუ ცოტა შორიდან უყურებთ მის სიდიდეს, მაინც შუბჩიკას ვეძახით, ჩვენი სტუმარი არის ეთერ თათარაიძე, შესანიშნავი ავტორი, ბრწყინვალე ფოლკლორისტი და შუბჩიკას მეგობარი. თუმცა სანამ ჩვენ ქალბატონ ეთერთან ერთად დავიწყებდეთ აი ამ მართლა ძალიან მნიშვნელოვან მხატვარზე საუბარ, შეგვიძლია მცირე კოლაჟი ვნახოთ ჩვენი არქივიდან და მერე უკვე ბუნებრივია დაუბრუნდებით აი ამ ადამიანზე ბრწყინვალე მოგონებებს. ავბრის იმედი არა მაქვს, ამისაც გინდა დაგიხარო. ეს მოტო. აუცილებლად ხატვარმა ისაუბროს კაცო, ხატვრის საქმეა ხატვა. ძალიან ბევრ ხერხს პიროს მანისას. ძალა უნებურად ხმარობს. არის ეგეთი რაღაცა, ის გაზრებს ძაფოა ნაივურობისგან თუ უშუალობისგან, მხატვრობისგან. მე დიდმა მხატვრებმა მასწავლეს ასაკურელია უძველესი დროის, მაგრამ აი ჩვენი თანამედროვე მეცხრამეტე მეთვრამეტე საუკუნის მხატვრებიდან ყველაზე მეტი პიროს მანმა მასწავლა მაინც. პიროს მანისნაირი მხატვარი არ ვიცი რომელ ქვეყანას და ხალხს ხავს. არა, მე ამგონი რომ არა, მრავალი საუკუნის განმავლობაში. მარგალიტს ადამიანი ახალგაზრდობიდან სიბერემდე ეძებს. ცოტა თუ ბევრად ყოველს ცხოვრებას და არ საყალიბებს ალბათ ხელოვნება. ხე მიყვარს ერთნაირად საქართველოს, მაგრამ თუშეთი განსაკუთრებით იყო რაღაც ესეთი იზოლირებული და გადარჩენილი იყო ის მრავალი რამე, რაც სხვაგან შეიძლება წაეშალან დაიკარგა. ფუნჯის წასმა წამოსმა სუნდები 4-5 საათს. თუ მართლა არ ვიმუშავებ თქვა 2 დღე, თქვა ეს მე უგზნობ, რა ვიცი, ესეთ სიცარიელს უგზნობ. ესეთი იმპულსი არის ჩემი ცხოვრებისეული გამოცდილება და ადამიანისაც აგროვებს მე ნელ-ნელა იმას გასწევს. დებით სტუდიაში, სწორედ თენგიზ მირზაშვილის ნახატებით, უფრო მოკლედ და ახლობლურად რო ვთქვათ, ჩუბჩიკებით, ანუ ნახატებით, რომელსაც ის ნებისმიერ ოჯახში ტოვებდა ხოლმე უშურველად და ამავდროულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ალბათ იშვიათად არის მხატვარი, რომელიც ამდენს ხატავდა და მის ნახატებს თანამედროვე ტექნიკურ ენაზე რო ვთქვათ, ინფლაცია არ განუცდია, ანუ არ გაიაფებულა. ქალბატონ ეთერ, მოდი ჯერ მოგვიყევით ჩუბჩიკაზე, როგორც მხატვარზე, ადამიანზე, რომლის ძალიან ბევრი ნახატი რაღაცნაირად აფორმებს თქვენს ტექსტს, ან შეგვიძლია პირიქით ვთქვათ, და მე მოგვიყევით როგორც მეგობარზე. მან ერთხელ თქვა, რომ ეთერ თათარაიძის გაცნობის შემდეგ, მის დამეგობრების შემდეგ, მე შევიცვალე როგორც ადამიანი. თქვენ როგორ ვთქვათ, გააგრძელეთ ცხოვრება თენგიზ მირზაშვილთან მეგობრობის შემდეგ? დიდი მადლობა მოწვევით. პირიქით მადლობა. სიმადლობა და მე ვიტყოდი, რომ თენგიზის აღარ ყოფნის შემდეგ სამყარო ჩემთვის, პირადად ჩემთვის რაღაცნაირად გაცარიელდა.
განა ბოლომდე, მაგრამ დიდი ნაწილი რაღაც დასრულდა. ასე მნიშვნელოვანი დააკლდა. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ესეთი ნაწილი დასრულდა. მაგრამ ვერ სრულდება, იმიტომ რომ ისეთი ძალა აქვს, ისეთია. ხან გერაგეს მის ყურში, როცა რაღაცა საკეთებ, გაფრთხილება, მისი და მისი ნახატები სულ ცოცხლად დაგტრიალებენ და მე როცა ვიღლები, ვიქანცები, დარდობ რამეზე და შინ ვბრუნდები, ერთიანად დამიამდება ხოლმე ყველა ტკივილი, იმიტომ რომ შინ მხვდება, კედლებზეა ეგ ყველაფერი და მე განსაკუთრებით ძალიან მათამამებდა, განა ვერ ხვდებოდი, რომ მათამამებდა. და ის როგორც ამბობს, რომ შეიცვალა, მეც ალბათ სულ სხვანაირი ადამიანი დავრჩებოდი რაღაც ზალას, რომ ეგ შეხვედა, შეხვედრა დროში არ მოეწყო. აი რა დრო, მე არ ვიცი ვინ ვიქნებოდი, ან როგორი. თუ მე თენგის არ გადავეყრებოდი, ჩემი ცხოვრების მანძილზე. აი ამ გადაყრის მერე ძალიან საინტერესო წარიმართა თქვენი ბიოგრაფია. აბსოლუტურად იქიდან გახდა სხვა ცხოვრება ჩემთვის, დაიწყო სხვა ცხოვრება და მე მყავდა რა თქმა უნდა სხვა მეგობრები, უფროსი მეგობრები, იგივე ვახუშტი კოტეტიშვილი, იგივე ალექსი ჭინჭარაული და სხვები და სხვები. ხა ჩამოთვლას არ დავიწყე, უბრალოდ ფოლკლორისტები და ახლობლები მოვიხმე, მაგრამ მათაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი კვალი ჩემ სულიერებაზე იქონიეს, იმიტომ რომ ჩვენ დღე არ იყო რომ ერთმანეთს არ გადა, აი რაღაცა ტელეფონზე კი დაგითმოთ. ერთი პერიოდი ჩვენ ყველაზე მეტად როცა გვიჭირდა, ასე ვთქვათ, მან გადაგვიყვანა მე და ამირანი თავის სახელოსნოში და ჩვენ ცხოვრობდით სახელოსნოში. და ის დღე ცოტა ჯადოსნური ამბავიც არის. არის რა თქმა უნდა, ის გარდა ადამიანური სიკეთე. აი მართლა ეგ როგორ ცხოვრება, ალბათ. ჩუბჩიკა სახელოსნოში ცხოვრებას ხო, აი არ ვიცი ვინ არ ისურვებ და ალბათ თუნდაც ერთი დღე ხო და ჩვენ როგორი დათამამებულები ვყავდით უფალს, რომ იქ მოვხდით რამდენი დროით და იცით გამოვიპარეთ სახელოსნოდან, რატო? აი არ ვიცი როგორ გვივლი და როგორ გვახვედრებ და დილას ჩუმად შინიდან რომ მოვიდო და როგორ ხსნი და კარს და მაგიდაზე უკვე იყო რძის პროდუქტები ისა ისა მოდანი და გვერიდებოდა, იმიტომ რომ ნუ ეგ იყო უკვე ნამეტანი ჩვენთვის, მაგრამ ის ბედნიერი წამები იყო, როცა იჯდა ზემოთ აივანზე და მე მაკითხებდა დაბლა, ხმამაღლავ კითხულობდი. ამირანი რაღაცას აკეთებდა და იქიდან ის ესე წამევი და იტყოდა და ფრიალი თავზე გვაყრიდა, რასაც ხატავდა. აი ესე ფურცლებს და ძალიან ბევრია გასახსნელი. სტამბეჭდავია, ნამდვილად. საინტერესო ამბავი არის ისიც, რომ თქვენი პოეზია და ჩუბჩიკას მხატვრობა ძალიან ბევრჯერ შეხვდა ერთმანეთს. ტექნიკური აზრი ცხადია, გადაკვეთის წერტილი იყო თქვენი წიგნები, მაგრამ აი თვისობრივად რა იყო გადაკვეთის მთავარი ნიშანი? აი ეს ხალხურობა, ფოლკლორის თვისებები, აი ეს ადამიანთან ახლოს ყოფნა, სოფლის ცოტა ბუკოლიკური ტიპის თქვა, ესთეტიკა თუ რა? აი გიო, მე ვიტყოდი, რომ მართლა უცნაური ცოდნა ჰქონდა თენგის და ყველაფრის მცოდნეს ეძახდა ვახუშტი. ყველა თქვენი ილუსტრატორი მე მგონი აქამდე გამოსულა. ყველა, აი აქამდე რაც მის ციკვდილამდე რაც გამოსულა, ყველა წიგნის ილუსტრატორია. და რა ცოდნას გულისხმობდით? აი ყოვლის მცოდნე ვახუშტი ამბობდა თენგიზე და მართლა იყო განახუმრობით, ღრმად იცოდა ყველაფერი. ისეთ ამბავს მე მეტყოდა, აი შენ არ მოსწრები ხარ ისე თუშეთს, როგორსაც მე მოვესწარი. 13 წლისაა პირველა წასული თუშეთში, მაგრამ ბრაზდებოდა და მართალიც იყო, რომ სულ მეუბნებიან შენ სულ თუშეთს ხატავო?
და არ ხატავდა, რა თქმა უნდა, თუშეთს საერთოდ და ხატავდა თუშეთს კონკრეტულად ხატავდა, რა თქმა უნდა, უფრო ახალგაზრდობაში და მერეც, მაგრამ ზოგადად აი მისი ნახატები არ იყო თუშეთი. ის ყო აი გენიალურობამდე მისული ხალხური ცოდნა თავის ქვეყნისა და ფერებისა. მე მინდა ჩვენ ახლა ნახოთ ალბათ ყველაზე ორიგინალური წიგნი, რომელიც ხანდა წიგნი არც არის. მაგრამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მისი მასშტაბი ძალიან ბეჭდურ გამოცემას ცდება. ეს არის თქვენი ხელნაწერები, რომელზეც მე უკვე თვითონ ჩუბჩიკა ხატავდა თავის შესანიშნავ მართლა ფანტასტიკურ ესკიზებს. მე შემიძლია ვაჩვენო ჩვენს მაყურებელს ეს ბრწყინვალე რეული, რომელიც მითხოდი ძალიან თამამად რომ არის ისტორიული და ძალიან ძალიან დიდი მომავალი აქვს საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ სწორედ აი ამ რეულზე ორი თანამედროვეობის მნიშვნელოვანი ხელოვანი შეხვდა ერთმანეთს. მოდი მოგვიყევით აი ამ რეულის ისტორია და მე შეგიძლიათ რომ ერთი პატარა ლექსიც წაგკითხოთ, რომელიც ეთერამდე გამაცანით და ძალიან ეს ემოციური და ძალიან რთულ დროს დაწერილი იყო. ხო, ეს არის მისი არც მიყვარს მასთან ერთად სიკვდილის ხსენება და ვერ არც ვამბობ, მაგრამ ბოლოს რო სანამ ჩაწვებოდა უკვე და ძალიან მძიმე დავად გახდებოდა ისე რომ ვეღარ გამოდოდა, აი მანამდე თითქმის ყოველ დღე ეს იციან ჩემმა თანამშრომლებმაც ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრში, რომ დღე არ იყო რომ რაღაც წუთს მაინც არ შემოსულიყო ჩემთან და თხოვდა რომ წამეკითხა მისთვის თუ რა დავწერე თუ ის და აი მაგ დროს ეს სპონტანურად ხატავდა და პირდაპირ იღებდა, იწყებდა თვითონაც ჩახედვას და იქვე ხატავდა ჩემ სამსახურში, ამ ყველაფერს ხატავდა იქ და მე საუბრებოდა, ვარჩევდით რაღაცას, მეკითხებოდა. თუშური დიალექტი იცოდა ბრწყინვალედ. ისწავლა ამ ლექსების გამო და ისეთ შენიშვნას მომცემდა გიორგი, რომ აი გაოგნებული ვრჩებოდი. და ყოველას ეგონა რომ თუშია და ამ დროს ის არ იყო თუში, რა თქმა უნდა, წარმომავლობით ქართლიდან, შინდისიდან იყო და ერთხელ ალექსი ჭინჭარავმა კითხა: თენგი, საიდან ხარო შენო? შენ სოფელსო რა ქვიაო? ყოფილხარო ეხლა ბოლო დროს? და კაი ხანია არ ყოფილვარო. ხო და რა ქვიაო? და შინდისიო და ოხშე უშინდისიო. ძალიან მაგარია ეს მოგონებები და მოდი მოგონებას თან დავუტოთ ის ლექსი. და აი როცა აღარც თვითონ იყო და აღარც ბატონი ვახვდი, აი უბრალო ის არის ფიქრი: თბილის ფერებ გუღარიბდ, თბილის აღარ ღგავ, აღარც ჩუბჩიკაია და აღარც ვახუშტი. სხვა რამდენი ღფერით ხმაი, აკლი ჩვენ ქალაქს, გაზაფხულ და ზაფრული, ნაწყენ ნაკუშტი. მაგარია, ძალიან ძალიან შთამბეჭდავია. მე ვარ თქვენი ისე თავგადაკული გულშემატკივარი, ისევე როგორც ძალიან დიდი დამფასებელი და მოყვარული ჩუბჩიკასი, ადამიანის, რომელიც მართლაც მრავალმხრივი იყო თავისი მოღვაწეობისას, იყო ძალიან ისე გულუხვი, მაგრამ ამავდროულად იყო ძალიან არაზედაპირული, რაც მნიშვნელოვანი ამბავია, მიუხედავად იმისა, რომ ის მართლა ყველა კუთხეში ხატავდა, მის ნახატებს ზერელობა არსად და არასდროს ეტყობა. ის იყო ქართული კინოსა და თეატრის მხატვარი, ანიმაციების გამფორმებელი, მოკლედ ძალიან მასშტაბური მოღვაწე და მე მინდა ჩვენს მაყურებელს ვუთხრა და ვინც იცი შევახსენო, რომ სწორედ 10 თებერვალს 86 წელი სრულდება ჩუბჩიკას დაბადებიდან და მისი შვილი, ასევე ცნობილი ხელოვანი გიორგი მირზაშვილი საკუთარ გამოფენას მიუძღვნის გალერეა შარდენში. მამას მე მინდა ასე მოგიწვიოთ ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ჩუბჩიკას გასახსენებლად. ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ ბუნებრივია მის შესახებ, არაერთხელ გვეყოლება ქალბატონი ეთერის სტუმრად და არაერთხელ დაუტკბებით დიდი პოეზიით და დიდი მხატვრობით. მომავალ შეხვედრამდე. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა.